წმინდა თეოდორე სტუდიელი, პარასკევსა ბზობისასა, ვითარმედ რომელთა ჭირთა შინა და იწროებათა აღასრულონ ცხოვრება ესე, უჭირველითა და გამოუთქმელითა განსვენებითა განისვენებდნენ. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, ყოვლისავე კაცისა დასაბამი სიტყვისათვის, გინა საქმისა დაწყებასა ჭირით და ურვით იქმნების. ხოლო აღსასრულსა მოღვაწებისასა სიხარული და მხიარულება შეუდგს. რამეთუ მუშაკი თესავს ცრემლით სიტყვისაებრ მგალობელისა, ხოლო მოიმკის მხიარულებით. და მხედარი წარვალს წყობად მჭმუნვარებით და ურვით, ხოლო აღმორავიდეს მიერ მხიარულ იქმნების. ეგრეთვე ჩვენცა რომელნი ესე აღსასრულსა მარხვისასა მოვიწიენით, არღარა მოვიხსენებთ იწროებასა მას პირველთა მოღვაწებათასა, არამედ მხიარულ ვართ და ვადიდებთ მეუფესა ქრისტესა და იყავნ ამიერით განცა კეთილითა ცხოვრებითა მოქალაქობა თქვენი, რამეთუ გეწამები ვითარმედ ჟამი ესე მარხვისა კეთილად აღასრულეთ და სათნოდ ღვთისა გარდავლეთ. ესე იგი არს უშფოთველად, უბრძოლველად, მორჩილებით და სინანულით და თითოეულმან თვისა შინა სამსახურებელსა ჯეროვნად მსახურა და უნაკლულოდ და მადლი ყოვლაძლიერსა ღმერთსა, რომელმან განმაძლიერნა ჩვენ სრულებასა ამას მიწევნად. აწ უკვე ესევე სახე მოვიღოთ ძმანო, აღსასრულისათვისცა ამის ცხოვრებისა. რაჟამს განვისვენოთ თითოეულმან საქმეთაგან თვისთა, რაჟამს იგი ქრისტე გამოცხადნეს ცხოვრება ჩვენი, რაჟამს იგი მისცეს სუფევაი ღმერთსა და მამასა, ვითარცა წერილ არს. რაჟამს განაქარვნეს ყოველნი მთავრობანი და ყოველნი ხელმწიფებანი და ძალნი, რამეთუ არცაღა მაშინ მოიხსენენ წმინდათა სათნოებათათვის აღსრულებულნი იგი ჭირნი და ღვაწლნი მათნი, არამედ უჭირველითა და გამოუთქმელითა სიხარულითა საუკუნოდ იშვებდნენ. ხოლო ვინ არიან ესენი პირველ სჯულისა და სჯულსა შინა გამოჩინებულნი, ყოვლად ქებულნი მამანი და წინასწარმეტყველნი, მსგავსნი აბრაამისნი და მსგავსნი მოსესნი. ხოლო ახალსა ამას მადლსა შინა ნეტარნი მოციქულნი, ძლევაშემოსილნი მოწამენი და ყოველივე კრებული წმიდათა. ამათ თანადა პირველ ამათსა დიდი წინამორბედი, რომლისა მსგავსებასა ღირს იქმნეს ნეტარნი მოღვაწენი და მამანი, რომელთა ხორცნი თვისნი მოღვაწებითა განლინეს, რომელთა იგი ჩვენცა უღირსნი ესე მონად და მოწაფედ ღირს ვიქმნენით. ხოლო კეთილთა მოძღვართა ჯერ არს რათა მოწაფენიცა კეთილ იყვნენ, რათა ნაყოფისგან იცნობებოდეს ხე. ამისთვისცა გლოცავ და გევედრები მასვე წესსა და მათვე კვალთა ვიდოდეთ ჩვენცა, რომელთა მამანი ჩვენი ვიდოდეს და ნურარასამცა მოვაკლებთ მოღვაწებისაგან, გინა წინა მდებარისა ამისა აღსარებისა, რათა მასვე დიდებასა და გვირგვინსა ღირს ვიქმნეთ, რომელსა იგინი ღირს იქმნეს. რამეთუ აჰა ესერა მარხვანი დასრულდეს და კეთილი დაადგა გვირგვინი ჟამან-ამან. ესე იგი არს ხსენება ცხოველსმყოფელთა ვნებათა მაცხოვრისათა, რომელთა მიერ გამოუთქმელი ნუგეშინისცემა მოგვეცემის. რამეთუ უკეთუ უფალი და ღმერთი ჩვენი ცოდვათა ჩვენთათვის შეპყრობილ იქმნა. რაი დიდარს უკეთუ ჩვენცა უხმარნი ესე მონანი მისნი, შეპყრობილ ვიქმნეთ მისთვის. უკეთუ იგი თავადი ჩვენთვის შეიკრა და შეკრული მიიყვანა და პყრობილ იქმნა. რაი უცხო არს უკეთუ ჩვენცა ეგრეთვე გვევნოს მსგავსად მეუფისა. უფროს დღა ესე არს ფრიად შესაწუხებელ, უკე თუ არა ღირს ვიქმნეთ, ესე ვითართა ამათ დიდებათა. ამისთვის უკე თუ გვემაი ჯერ იყოს ჩვენდა, თავს ვისხნეთ გვემანი და უკე თუ ყვრიმლისცემა ჯერ იყოს, თავს ვიდვათ ყვრიმლისცემაი და უკე თუ სახმარ იქმნას ნერწყვაი, შევიწყნაროთ ნერწყვაი. დასასრულსა უკე თუ ჯერ იყოს სიკვდილი, თავს ვიდვათ ყოლად ქებული იგი სიკვდილი. და ნეტარ არს რომელი ღირს იქმნას რომლითაცა სახითა ზიარებად ვნებათა ქრისტესთა. რამე თუ ესე არს ნეტარება, რამე თუ ესე არს უკვდავება და სამ გზის სანატრელი დიდება. არა გვესმისა რასა ღაღადებს მოციქული, ვითარმედ ამ იერითგან შრომასა ნუ ვინ შემამთხვევ მე, რამე თუ მე ვნებანი უფლისა ჩემისა იესო ქრისტესნი ხორცთა შინა ჩემთა მიტვირთავნ. ვით არ მცა იტყოდა, ვითარმედ ნუ ვინ შეურაცხმყოფ მე, რამე თუ შვენიერებანი ყოველთა მეუფისა ქრისტესნი ხორცთა შინა ჩემთა მიტვირთავნ. ესე ვითარი იყო წმინდა ეგნატი, რომელმან ღმერთშემოსილ უწოდა თავსა თვისა. რამე თუ ეტვირთნეს მას ვნებანი იგი უფლისანი. ესე ვითარი იყო წმინდა ევსტრატი, რომელი მათვე ტანჯვათა შინა იტყოდა, ვითარმედ აც უწყი რამე თუ ცხოველ არს ქრისტე ჩემ შორის, რამე თუ ტაძარი ღვთისა ვარ მე. ჰოი ნეტარნი იგი ხმანი, ჰოი სამგზის სანატრელნი იგი სულნი. ვისსა უკვე აღვასრულებთ ხსენებასა, ვიეთსა დღესა სწავლობთ შობასა, ვიეთთათვის აღვამაღლებთ სამღვდელოთა ტაძართა, ვიეთ თაყვანი ვსცემთ ნაწილთა. არა მარტვილთასაა, არა აღმსარებელთასა, არა მამათასა. და ესე ცხად არს რამე თუ ვინაიდგან აქა ესე ვითარსა დიდებასა ღირს იქმნეს, თუ რაოდენითა და რაბამითა ბრწყინვალებითა იშვებდნენ მერმესა მას საუკუნესა, სიტყვით გამოუთქმელ არს და გონებით მოუგონებელ. ესე არს კეთილი ვაჭრობა და ესე არს სანატრელი ვაჭრობა და სამგზის სანატრელი ცვალება, რათა მცირედთა შრომათათვის და კნინ ოდენთა ღვაწლთა მოიყიდნენ საუკუნენი იგი და დაუსრულებელნი კეთილნი. ჩვენცა უკვე მივემსგავსნეთ მათ, ჰოი ძმანო, შევაზავოთ სისხლი ჩვენი სისხლსა მათსა თანა და სურვილი სურვილსა თანა და გულსმოდგინებაი გულსმოდგინებასა თანა, რამე თუ შესაძლებელ არს რამე თუ არცა ბუნება შეცვალებულ არს, არცა იგი ცვალებული არს, რომელი იტყვის, იხილეთ, იხილეთ, რამე თუ მე ვარ და არა ვიცვალები, სწორებით ყვარობს, ყოველთათვის მოკვდა, ყოველთათვის წინამდებარე არს საშვებელად დაუნევნელად, ყოველთას წადის ცხოვრება და ესე არს სიმდიდრე მისი, ვითარცა იტყვის, რამე თუ მდიდარ არს იგი ყოველთათვის, რომელნი ხადიან მას ჭეშმარიტებით. ჩვენცა უკვე ვხადოდეთ მას ყოველსა შინა, რათა მან მოსცეს ძალი და სიმტკიცე სულთა ჩვენთა, მისა მიმართ ვესვიდეთ და მან შეურაცხყვნეს მტერნი ჩვენი, ხილულნი და უხილავნი. დაუთმოთ მას და მან გვირგვინოსან მყვნეს ჩვენ, დღესა მას მკვდრეთით აღდგომისასა და დიდებით მოსვლისა მისისასა, რომელსა ღირსმცა ვართ დაუსჯელად მიწევნად და წარდგომად წინაშე საყდართა მისთა უბრალოდ და მიცემად პასუხსა კეთილსა ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე, თანა მამით და სულით წმინდითურთ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.